გაბონის დედაქალაქ ლიბრევილში ორი დანიელი ჟურნალისტი მოკლეს. ასოშიეიტედ პრესის ცნობით, ჟურნალისტებს დანით შეიარაღებული მამაკაცი დაესხა თავს. Კიდევ ერთი ჟურნალისტი მძიმე ჭრილობებით საავადმყოფოშია გადაყვანილი. თავდამსხმელი დააკავეს. დაკითხვაზე მან განაცხადა, რომ ამ გზითი შეერთებულ შტატებზე შურის ძიებას ეცადა იერუსალიმის ისრაელის დედაქალაქად აღიარების გამო. Associated Press-ი გაბონის თავდაცვის მინისტრ ედიენ მასარ მაკაკუზე დაკმობით წერს, რომ თავდამსხმელი ნიგერიელია, რომელიც გაბონში ბოლოს 19 წლის განმავლობაში ცხოვრობს. თავდაპირველად გავრცელებული ინფორმაციით შეიარაღებული მამაკაცი National Geographic-ის კორესპონდენტებს დაესხა თავს.